ჩვენი მიმდინარე ლექციის თემა გახლავთ სიმღერების გამოყენება უცხო ან მეორე ენის გაკვეთილზე. რა დადებითი მხარეები აქვს საერთოდ სიმღერების გამოყენებას ქართულის როგორც მეორე ან უცხო ენის გაკვეთილზე? ერთი ეს არის ის, რომ სიმღერის ტექსტს ახასიათებს ხშირად გამეორება. გამეორება ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილია უცხო ან მეორე ენის ათვისების, ამიტომ სიმღერა ამ მხრივ ძალიან კარგ საშუალებას გვაძლევს ბუნებრივად ხელოვნური სიტუაციის შექმნის გარეშე, ბუნებრივი გამეორების საშუალებით შევძლოთ ენის ამ კომპონენტის გამოყენება გაკვეთილზე. სიმღერის ენა, როგორც წესი, არის ხოლმე შედარებით მარტივი ენა და მისთვის დამახასიათებელია ყოველდღიური სასაუბრო რეგისტრი. რაც ასევე ძალიან კარგია მაშინ, როცა ენის შესწავლელი შედარებით დაბალ დონეზე არის და მისთვის უკვე შეგვაქვს ავთენტური რეალურად არსებული ტექსტი. ასევე ერთ-ერთი ყველაზე უფრო დადებითი მხარე სიმღერის გახლავთ ის, რომ ემოციური პლანი საკმაოდ მაღალია. სიმღერის მოსმენისას გვავიწყდება ის, რომ ჩვენ გაკვეთილზე ვსხედავთ და რაღაცა გარკვეული გრამატიკული ფენომენის შესწავლისთვის გვჭირდება ამ სიმღერა, ან თუნდაც ლექსიკური ველის ათვისებისთვის. ანუ ამ ასეთი გაკვეთილი წარმოადგენს ყოველდღიური შეიძლება რაღაც გარკვეულწილად მოსაბეზრებელი გაკვეთილიდან გადახვევას და შემოაქვს რაღაც სიახლე და რა თქმა უნდა ამ მხრივ ზრდის სწავლის მოტივაციასაც. ენის შესწავლის პროცესი სასიამოვნო ხდება, იმიტომ რომ აქ უკვე ემოციებიც ერთვება და ქვეცნობიერად წინადადის მელოდიის შეთვისებაც ხდება. ანუ განსხვავებით ცოტა უფრო ხელოვნური გარემოსგან, როცა მასწავლებელი გამეორებინებს ერთსა და იმავე ფრაზას ვისწორებს წინადადების ინტონაციას, აქ ამ შემთხვევაში ჩვენ ამას ქვეცნობიერად ვაკეთებთ, მივყვებით მელოდიას და ენისთვის. ამ შემთხვევაში ქართულ ენას გულისხმობ, დამახასიათებელი ინტონაციის შეთვისებაც ხდება მელოდიასთან ერთად. ასევე კარგი არის სიმღერის შეტანა შემოქმედებითი უნარის განვითარებისთვის, იმიტომ რომ როცა ემოციური პლანი მაღალია, ადვილი არის შედარებით უფრო თავისუფალი დავალებების შეტანა, სადაც უკვე საკუთარ ემოციებზე შეიძლება საუბარი, ან სიმღერაში ნამღერ შინაარსთან მიმართებაში საკუთარ გამოცდილებაზე დისკუსიის გამართვა. დიდი ინფორმაცია შემოდის ქვეყანაცოდნეობის განხრითაც, როგორც სიმღერის შინაარსიდან გამომდინარე, ასევე მელოდიიდან თუ ვიდეო კლიპს ვუჩვენებთ მსმენელს, ეს არ არის აუდიო ჩანაწერი, მაშინ ქვეყანაცოდნეობითი ინფორმაცია გადაეცემა ვიდეო კლიპის საშუალებითაც. ამ ქვეყანაცოდნეობითი ინფორმაციაში გულისხმობ ინფორმაცია როგორც ქვეყნის კულტურის, ასევე მაღალი კულტურის, ასევე სოციოკულტურის შესახებ, თუნდაც მოძრაობები, მიმიკა, ინტონაცია, ყველა ენისთვის დამახასიათებელია მეტნაკლები განსხვავება ამ ასპექტებში და სიმღერის კლიპის ჩვენებისას ეს ძალიან კარგად შეიძლება დაინახოს და გაანალიზოს ადამიანმა უცხო ენის თუ მეორე ენის გაკვეთილზე. რა თქმა უნდა, თავი მოსასმენი დავალების არის მოსმენის უნარჩვების განვითარება, რომელსაც ასევე სიმღერის სწავლების დროსაც დიდი ყურადღება ექცევა. და ადვილია სიმღერის სწავლის დროს გრამატიკული სტრუქტურების გამეორებაც, ან თუნდაც ათვისება. რადგანაც ის რასაც საკომუნიკაციო მეთოდი ითვალისწინებს, აქ ბუნებრივი გზით ხდება გრამატიკული სტრუქტურები გვხვდება სიმღერის ტექსტში, ენის შემსწავლელი თავდაპირველად ამას არ აქცევს ყურადღებას, მისი ყურადღება გამახმარებული არის მელოდიაზე, გრძნობებზე, სიმღერის შინაარსზე და შემდგომ გარკვეული სპეციალურად გრამატიკული ასპექტის ასათვისებად წარმართული დავალებების მეშვეობით ის ნელ-ნელა აცნობიერებს თუ რა გრამატიკული სტრუქტურები ყოფილა თურმე ამ სიმღერაში და ასევე ადვილად იმეორებს მაშინ, როცა ის სიმღერის ტექსტს აყვება მაგალითად, ან თუ მივცემთ შემოქმედებითი სახის დავალებას, სადაც უნდა შეცვალონ თუნდაც დრო
ტექსტის თუ არის ნამღერი აწყო დროში, შეგვიძლია დავალება მივცეთ ისეთი, რომ მოითხოვდეს ტექსტის გადაყვანას წარსულ დროში. რაც რეალურად გრამატიკული ფენომენის ათვისებისთვის გათვლილი დავალება, მაგრამ ენის შემსწავლელი ამას თამაშით უყურებს, რადგან ეს არის სიმღერა, ის ხდება რეალური სიმღერის თანაავტორი ან შესაძლო ავტორი, რომელსაც უფლება აქვს ენის გაკვეთილზე გადააკეთოს ეს ტექსტი და იმღეროს თუნდაც თავისი ვარიანტი. რაც ძალიან სახალისო არის ხოლმე ენის შემსწავლელისთვის, იმიტომ რომ ისხედავს ეს არ არის სახელმძღვანელოსთვის დაწერილი ტექსტი, ან რომელიმე ზნის ფორმის ათვისებაზე გათვლილი ტექსტი, არამედ არის რეალური სიმღერა, რომელსაც არა მხოლოდ ის, არამედ ჩვეულებრივი ქართველი მსმენელი თუ მაყურებელიც უსმენს და უყურებს და ის ამ მხრივ ერთვება, ასე ვთქვათ, ქართულ რეალობაში. რა დავალებები უნდა გავითვალისწინოთ სიმღერის დიდაქტიზირების დროს? ფაზები დავალებების შეტანის დატირები ისევ იგივე არის, რაც ჩვეულებრივი მოსასმენი დავალების დროს. ანუ აუცილებელი არის დავალების შეტანა მოსმენამდე, შემდეგ ამას მოსდევს დავალებები, რომელიც კეთდება მოსმენის დროს და ბოლოს აუცილებელია დავალებების შედგენა მოსმენის, რომლებიც სრულდება მოსმენის შემდეგ. რას ითვალისწინებს, ან რა არის იმ დავალებების მიზანი, რომლებიც უნდა გავაკეთებინოთ ენის შემსწავლელს სიმღერის მოსმენამდე. პირველი ეს არის ის, რომ მსმენელს მაყურებელს აუცილებლად უნდა გავაცნოს სიტუაციური კონტექსტი. დაახლოებით მან უნდა იცოდეს თუ რაზე იქნება სიმღერა. იმისთვის, რომ მას გაუვიოლდეს სიმღერის გაგება. ამ დროს გააქტიურდება არსებული ცოდნა იმ კონტექსტის შესახებ, რაზეც სიმღერა არის აგებული. არსებულ ცოდნაზე გულისხმობ არა მხოლოდ ქვეყანაცოდნეობას, ანუ სოციოკულტურის შესახებ, იმ კონკრეტული კონტექსტისგან გამომდინარე სოციოკულტურული თავისებურებების შესახებ არსებული ცოდნა, ასევე ლექსიკური ველი, რომელიც უკავშირდება ამ კონტექსტს, შესაძლოა გრამატიკული სტრუქტურები, რომელიც უკავშირდება ამ კონტექსტს ამოტივტივდეს ენის შემსწავლელში, რაც გაუადვილებს მას ახალი ენობრივი მასალის გაგებას და ათვისებას. და მეორე მიზანი, რომელიც გააჩნია დავალებების ტექსტის მოსმენამდე, ეს გახლავთ შემსწავლელში ინტერესის გაღვიძება, შესაბამისად მოტივაციის ამაღლება. ეს გახლავთ საერთოდ ტექსტის ნებისმიერ ენობრივი ახალი მასალის შეტანის აუცილებელი წინაპირობა, თუ შემსწავლელს ინტერესი არ აქვს დავალებებში, რომლებიც ტექსტის მოსმენამდე თუ სიმღერის მოსმენამდე უნდა შევიტანოთ, ჩადებული არის ხოლმე პატარა ინტრიგა. ანუ ვანახებთ რაღაცა ნაწილს, თუნდაც ამ სიმღერის შესახებ, ან ამ სიტუაციური კონტექსტის შესახებ და ვაღვიძებთ ინტერესს, ცნობის მოყარეობას, რაც მდგომარეობს იმაში, რომ შემსწავლელს უკვე აინტერესებს, გამოიცნობს, აბა რა იქნება ამ სიმღერაში, აბა ახლა რა მოხდება. დაახლოებით იგივე მომენტია, როცა დაძაბულ მომენტში ფილმს გავაჩერებთ შუაში და მოუთმენლობის მომენტს აღვზავთ მაყურებელში, აბა ახლა რა იქნება. არსებობს სხვადასხვა ტიპის დავალებები იმისთვის, რომ გავაცნოთ შემსწავლელს სიმღერის თემატიკა, სიტუაციური კონტექსტი, მოვახდინოთ არსებული ცოდნის აქტივაცია, წამოვატიტივოთ არსებული ცოდნა თემის შესახებ და აღძრათ ინტერესი სიმღერის მიმართ, ან თემის მიმართ. ერთ-ერთი ასეთი დავალება გახლავთ ამ თემასთან დაკავშირებული სურათების ან ფოტოების ჩვენება, რომლებსაც შეიძლება გაემართოს დისკუსია. ან მოსწავლემ მსმენელმა გამოთქვას საკუთარი შეხედულება, ვარაუდი ამ სურათებზე დაყრდნობით. შეგვიძლია ვაჩვენოთ თუ ვიდეოკლიპი გვაქვს, ასეთი ვიდეოკლიპი ხმის გარეშე და ამის შემდეგ ვთხოვოთ საკუთარი ვარაუდის ჰიპოთეზის გამოთქმა. შეგვიძლია უბრალოდ თემა დავასახელოთ და ვთხოვოთ საკუთარი აზრი, ან რაც ახსენდებათ ამ თემასთან დაკავშირებით გამოთქვან და შემდეგ ჯგუფში შეაჯერონ. ალტერნატივა გახლავთ ცალკეული სიტყვების მიცემა წინასწარმათვის და ამ სიტყვებიდან გამომდინარე
ან რაღაც ვარაუდის გამოთქმა, ან გარკვეული დავალების დასახვა, ვთქვათ, რას დაუკავშირებდით ამ სიტყვებს, ან რას დაამატებდით ამ სიტყვებს. შესაძლოა მოცემული სიტყვებით დავავალოთ რაიმე ტექსტის დაწერა. ასევე შეგვიძლია თემასთან დაკავშირებით ვთხოვოთ ის სიტყვები შეაგროვონ ჯგუფში, რაც მათი აზრით უკავშირდება მოცემულ თემატიკას. ძალიან გავრცელებული სახე არის ასეთი დავალებების მოსმენამდე გასაკეთებელი დავალებების ასოციოგრამის შედგენა და ეგრეთ წოდებული mind map. შეგვიძლია ვთხოვოთ შესწავლით ასევე სურათის დახატვა, რაც უკვე შემოქმედებითი ელემენტის შეტანა გახლავთ გაკვეთილზე, რაც ასევე სახალისო და აუცილებელიც არის უცხოენის გაკვეთილისთვის. თუ სიმღერის ტექსტი შედარებით რთული არის მოცემული დონის შემსწავლელებისთვის, შეგვიძლია მივცეთ ტექსტი ნაბეჭდი ვერსიის სახით, ოღონდ არ უნდა მივცეთ ზუსტად იგივე იდენტური ტექსტი, რომელიც სიმღერაში გვხვდება. ტექსტი ან უნდა იყოს შეკუმშული სახით, ანუ მოკლე შინაარსი უნდა იყოს გადმოცემული მასში, ან მეორე შესაძლებლობა გახლავთ, შედარებით ვრცელი სიმღერის ტექსტთან მიახლოვებული ნაბეჭდი ვარიანტი მივცეთ, ოღონდ გამოტოვებული სიტყვებისთვის ანუ დავტოვოთ ადგილი, გამოვტოვოთ ცალკეული სიტყვები, რომლებსაც მოსწავლეები თუ მსმენელები შეავსებენ სიმღერის მოსმენის დროს. ხოლო მოსმენამდე ისინი წინასწარ გაეცნობიან ტექსტის შინაარსს და შესაბამისად უფრო ღრმად ჩაიხედავენ მოცემულ თემატიკაში თუ სიტუაციურ კონტექსტში. შეგვიძლია ასევე შესამზადებელი დავალების სახით მივცეთ სიმღერის რომელიმე ნაწილი, ერთი ნაწყვეტი ან რეფრენი, რომელსაც წინასწარ შევასწავლით. ეს ყველაფერი არის სრულდება იმისთვის, რომ ტექსტის გაგება გაიელდეს, ანუ არა მხოლოდ ინტერესი აღზრდათ შემსწავლელში და წამოვატიტოთ მისთვის არსებული ცოდნა ამ თემის შესახებ, არამედ მან ამ დავალებების საშუალებით უფრო ადვილად გაიგოს ახალი მასალა.